მეგობრებო მე არ მინდა ხავს არ დამიკითხავს თუმცა ჟურნალისტებმა როგორც ვითხეს კომპანიის ადმინისტრაციამ გაავრცელა განცხადება სადაც ამბობს რომ დროებით თუ გაურკვეველი ვადით კომპანიამ შეაჩერა ფუნქციონირება და პროვოკაციებში აქციებსა და მანიფესტაციების ორგანიზებაში ადანაშაულებს პროფესიულ კავშირებს და კერძოდ მე. ამით იმის თქმა უნდა კომპანიას, რომ გავაცნობიეროთ. ირიბად გეუბნებათ თქვენ თითოეულ თქვენთაგანს. გავაჩერეთ საწარმო და აი რა ხელფასსაც იღებთ. იმასაც აღარ მიიღებთ. თუმცა ამას ამბობს გეუბნებით ირიბად. ეხლა სპონტანურად გავიარეთ რამოდენიმე ადამიანთან მოგვივიდა ასეთი იდეა. თუ ეს კომპანია ამ ქარხანას ვერ ამუშავებს, სახელმწიფო მოიძიოს ისეთი კომპანია, რომელიც ხალხს დაასაქმებს ღირსეულად და ამუშავებს. და თუ სახელმწიფო ამას ვერ გააკეთებს, სახელმწიფო მაიღოს ვალდებულება, ამუშაოს ეს ქარხანა და დაგასაქმოთ. არც ერთი ბორჯომელი, არც ერთი ქართველი არ დაუშვებს ამ კომპანიის, თითოეული ქართველის ამ საწარმოს გაჩერებას და ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდება. და ჩვენ ვიბრძოლებთ უკვე იმისთვის, რომ ამ საწარმომ გააგრძელოს მუშაობა და თვითონ თქვენთაგან იყოს ღირსეულად დასაქმებული. ესენი ვერ აკეთებენ ამას.